მოგესალმებით შემოერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ გადგეთ ხუთს გიორგისთან ერთად. მოგესალმებით. და დაგევრდით მეგობრებო, რბოლებით და მარტო ოსირისი არის, როგორც ხედავ. კი, ოსირისია მარტო. და მანი მანი დავთვით ჩვენ თავზე მეგობრებო. და გავგაზოთ ახლა. ნახოთ რა გზა არის. რა ძმა? აბა რა გიო? აბა რა ძმაო? შევწდი? ნახოთ. აი და. ოტო ძმა, მანქანა მოვხუდოთ რამდენი ხანი ოსირისით. ორკრუგიანი. არ მივლია. რა თქმა უნდა ორკრუგიანია, შანსები გაგიზარდე. მოგების. ნახე რა ვერ გისრებე. ეხედე. ო ჩაგი. აუ ის რა არის ნახე წინ. მეგობრებო. უბრალოდ. ლაიქი, შმლაიქი რაღაცები მოცხეთ. ეს ესე, ანუ ეს რბოლებთ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა. და შემდეგში უფრო ძნელებს და ძნელებს გადმოვწევთ რა, მე და გიორგი რა. ოპა, ახლა ახლა ხომ გადახვდეთ ხო? ბაზარი არა, ნახე, ნახე, ნახე. აფერები მოვისახეთ. მეგობრებო, წავედა. შვენიერი გზა, შვენიერი გზა, მეგობრო, არნახული. აი მეტი რო არ შეიძლება ეგეთი გზა არის. აბა, აკასი უპრესები. ზეხედე, ხო არ მილას განდარავებით მეგობრებო. პროსტა რასალტოებს ვაკეთებ. აი დაუკვირდით რა. პროსტა რასალტოებს ვაკეთებ. ვაიმე, ქვევი თუ გამძრალიყავი, ბიჭო, სუდა მავიწყდა. სუდა მავიწყდა, ბიჭო, ქვევი გასაძრომია, ნახე რა. ამრამჭის ბიჭო. სამედი ვარ. დავედი თქო. მეცნა. აი ქემოთ უნდა გაძრე, გიორგი, აი აქ უნდა გაძრე. ყურე ესე პიპა. ბუმ, შეხედე, მეგობრებო, პროსტა რა კონტროლი და რა ის. აი, შეხედე, შეხედე. არნახული გზა, ეპიკური გზა, მეგობრებო. ხო? აი ვიცრე ახლა მეთახმები, ჩატი გაჩერდით, ნუ სპამავთ კეხვეწები. მეთახმებით. და მოგწონთ ეს გზა. რა თქმა უნდა მეთახმებით, ხო? კი, გაც. აბა შეხედე, შეხედე, რა პროსტა რა კონტროლი მაქვს, ნახე რა იმენა. ოი, ბიჭი რა. მაგრამ ჩვენ ბაზარი არა. ცოტა ხარ. დაბნეული ვარ ხაც და მეგობრებო, მაგრამ აუ გიორგი, იმენა სად არის? კონტროლი, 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 მანქანა არ რაგვიფეთქდე, სხვა არ მელას განდარავია ეს. გენერია, არნახულია, მეგობრებო, აღფთობანებულებარ. შეხვალ გიორგი, უგეშინია. არჯენა მხარეს არის გამოსასვლელი. თუ დაუკვირდები მაინც, რა ვიცი. ხედე, შეხედე, ჩინ. გიჟია რა, ნადირია რა. ა ტირტ ხუცესია გიორგი. ხეც ხუცესი, ოსირის ხუცესი. აკეთ აგვერდიდან არის. რა თქმა უნდა, ძმაო, რა თქმა უნდა. პროსტა რა სიგნალი მიღენია, გადავთ. აა, მე ვქვი ბიჭო. აა. აკეთ ხუცესი. უფ, ვერ ვითვლი იმდენი. მე დაგელოდები. No problem. ანუ ახლა თუ მეტყვი რომ იქ უშ დამელოდეოდა ერთად ვიარო თო ბაზარი არ არის ძმაო ჩემგან ხო ვიცი ახლა ეგეთი რაღაცა მასალოდნელია რომ დალოდებები და რაღაცეებს შეხე პროსტა ახლა კუდი მოიქნია მაგრამ კონტროლი რის კონტროლია მეგობრებო მაგრამ ის კონტროლი როცა გესმით გესმოდით რა მაგრამ უნდა იმოჩვეთ ყველა ვარიანტი აა მეორე კუბზე რა თქმა უნდა აუ არადა მე უკვე ლუპინგზე ვარ გიორგი კარგი რა შეხედეთ მეგობრებო შეხედეთ ახლა აი მანქანა ხომ უნდა გამართო გავმართეთ ეხედეთ მაგრამ არ აგიფეთქდა მაინც რა თქმა უნდა აბა ლაკარ დაიბნა იკუშა შეძორა ეგრევე შესრიალდა ასე რომ გითხრათ მეგობრებო აცამჯერ. იმე ბიჭო, ვაიმე, ვაიმე, პროსტა რა გზებზე დავდივართ რა. ეხედეთ მეგობრებო, ყوار მელას განდარავე, გადავალთ საწოხარც. ისმენ ძმა? არა. სადღე ხლა ეგრე ცხორგა გიმეტებ, იო, რა გჭირს, ჩემო ძმაო, ეგრე ცხორგა გიმეტებ, ხოლმე რომ ფინიში რო შევიდე.
ხო, ჩემი ნამუსი მე შემაწუხებს. კაი, გე, მაწუხებს ხომ მე ჩემი ნამუსი. კი, სუმ კბენს ხომ ან ახლა. ახლა მოძლუგუნებს მერწყავს, რო იცოდე. არ შეხვიდეო. მაგრამ ეს ძალადობა უნდა გადავლახო, ყვე, რომ ლაპარაკობ, ხედავ, აი? ახლა ნამუსის ბრალი იყო, ამასო დავეჯახიან. ნამუსის ბრალი იყო, მეგობრებო. აი ახლა, აი მე ეს ნამუსი დავძილოდა და შევიდე სამწუხაროდ, გიორგი ფინიში მე შევიდე სამწუხაროდ. აი ნამუსი არ მიშვებს, შეხედე. აი ჩემე დავძილია რა. ედეგეო. გიორგი, შე ნამუსი გაწუხებს ხომ მაქსით ვეცეჯი. ა? ნამუსი მეუბნება რასაკეთებ? მარტ რასაკეთებო? ა, მე მაწუხებს ხო. ხამ ჩქმეტავს ხო. აი გე. აბა. დენ დარჩებიო ხო? ბაზარი არა. მაგარი გზა იყო ძალიან, ძმაო, აი ძალიან. რა მანქანა ვიღოთ, გიო? შენ ტორნო აიღე შენ. ოდი მე 20 ავიღე მე. შენ თუ შენ ტორნო აიღე მე 20 ავიღებ, რა პრობლემაა? და მანი მანისაც დავდებ ჩემ თავზე. დავედით. გე, როგორ ჩენთ, ძმა? ნახოთ აბერ შენ ზენტორნოს რა შეუძლია. გიორგი. დამობა. ორკრუგიანია. აუ, ეს რა გზაა, ბიჭო. დავინახე. მინა ბეწვის ხიდია, გზა კი არა ჩ. ბეწვის ხიდი გიორგი. კი. მოდი. ბიჭო, გისტრებ და რა პონჩი გისტრებ ზენტორნოზე. ჰა? T20-ით. ა, შენ ერთხელ უკვე დნფ დარჩიც, მაგრამ იცით. ა, ბაზარი არ არის. ეხლა გამახსენდა რა. ეხლა გამახსენდა ჩემო ძმაო. როგორი მომსდევს? მიავით, რომ მოდიხარ ვერ მეწევი და. ანუ ეხლა მე ხარიშხალი ვარ, ხო? ნახან ვერ მეწევი. ხარიშხალი, ბორბალა არა, გიორგი. თუ შეიძლება რა. აუ, ეს რა გზაა, ბიჭო. სასტავი. ეს რა გზაა. დავიდა. შვენიერია, მეგობრებო. შვენიერია, მეგობრებო. პირველი ვეზე ხო არ გადაობ. ხფთოვანებული ვარ, მაგრამ არა. სად მომიცურდა, ბიჭო, წინ დები არის კიდე, ხო არ გადაობთ. არ გამაგიჟოთო. მიდი. აი მერა. კონტროლი. იგი არ მომწოს, ეს არ მომეწონა, ეს გადმოსვლა არ მომეწონა, რატო რა? ნახოთ აბა თუ გადავალთ რა. ამ გზაზე არანაირი მოჭრები არ იქნება, მეგობრებო. შემოგთავაზებთ ეგრევე. არანაირი, იმიტომ ეს გზა არის ძალიან მაგარი. აი ესეთი გზები მომწოს მე. მინდა ვაღიარო. მაგრამ ცოტა მომიცურდა ახლა აქ. შვენიერია. შვენიერია, მეგობრებო. პირველად გამოვიდი ახამდე. აბდემირა, რა გაიგეთ? ორღადაო, ბიჭოს. სადავდივარ? კროკი უნდა გააკეთო, გიო. ბიჭო, ვაიმე საჩამოვარდი. კროკი უნდა გააკეთო, ბიჭო, ხوارღადაო. საჩამოვარდი. იდი გეხვეწები. არ მიღალატო T20. იდი. გემუდარები. ცოტა არ მომიცურდე. იო გამა. გაიცი. ეს. მაგიარეთ მეგობრებო, გეხვეწებით. ჩემი რა გზაზე გადავედიტო? ვაიმე. ეს რა გზა იყო, ბიჭო, გადაო? შენ ვერ გადახვედი? არა მაცადე რაგიმ უნდა გადაგადე?
მეგობრებო, დაალაიკეთ. აი უბრალოდ დაწერეთ კომენტარებში როგორი გზა იყო. აი უბრალოდ დაწერეთ რა. ხო იყო ეპიკური გზა. იმენ ტორმუსზე გასი მენ არ უნდა აუშვა რა, თორესიო. გას თუ აუშვი, ცუდად არის საქმე, სასწავი. მეორე კურსზე ნახოთ ახლა რას ვიცავთ. მე თუ არ ვცებ მე 30-ზე გადავედი, თუ მე 4-ზე, მე მგონი მე 30-და იყო. მეგობრებო. აი მე საჩო მოვარდი. ჩამოვარდი? იო. საჩო მოვარდი. აუ გიორგი მაგარი გატეხილია. გატეხილია ჩემი. მოდიყავი? აი. დააგვარდა მა. ხედავ. აუ ფინიშია უკვე გიო. აი რა. იო, ეს თუ გადავედი ძმა, უნდა გადავედი. უნდა მაღიარო, უნდა მოსოვიყო. აი, ჯერ გადავედი, გადავედი საცხობო. არა, ცუდი იყო. აი, ვიცოდი, რომ ცუდად გადმოხდი, ვიცოდი რა. არ და რა კარგად მივდიოდი თავი. აი, რა გამი. ეს მე-20-და მიგობრებო. ეს მე-20-დაზე მივდივართ უკვე. ნახოთ. ხო, რა დაო? მანქან ვაიმე! ლამის გავასწორე მანქანა და. ეს მე-13-და, სასტავი. ეხლა წესით ეხლა მე გადავიდეთ. არა. მოიცადე. ეს მე-13-და არ არის ჯერ. ჯერ უნდა დავიდეთ ლუპინგზე, სასტავი. აი ეხლა. აი ეხლა ეს მე-13-და. აი ეხლა. ცუდი ნახტომი იყო. მაგრამ მაინც გასწორდა მანქანა. აი იყო. მომეწონა. შვენიერი იყო. გიორგი. ცუდი ნახტომი იყო ძალიან. შვენიერია. შვენიერია. კაია. გადავედი. კარგად მოძრაობთ მეგობრებო? გადაო. მიდი, გეხვეწები, არ მომიცურდე, უღოც არ მომიცურდე გადასახტომზე. და გიორგი დენოფი არის, არ მომიცურდე. მე შენი მჯერა. ეგ არის. მაღიარეთ, მეგობრებო. დარარარარარარარა. მე 13-ზე მეგობრებო, მე 13-ზე. ახლა როგორ ჩაგი სიგნალე, ირაკლი? აზარია რატო? ეს ნახე სად არის? შეხო, ეგრე დნფ ხარ, ბატონო გიორგი. აკაუ, ჯო, წეღარ ვარ ჩავარდი. შეხო, ეგრე დნფ ხარ. პროსტა რა გზა იყო ეს? სასტავი? მე ხომ მას გადავედა გადმოვიდა. აი, რა ვიცი რა. მოიცდე 55% თამაშობს მე მგონი ამ გზას. თამაშობს რა. საღო, აუ. არც თამაშობენ მე მგონი, თუ არ ვცდები. საღო. იგი მეგობრებო. ეს რა არის? ა მოტოციკლეტებით? აუ, ეს რა მაგარი ვეში მყავს ნახე მე. აუ, ჯიპები, ბიჭო, ჩითავს ხო არ მეღადავები და. მელნას ხანდაროები გიო. ჩემ ჯიპი უნდა ავიღო, ეს არ მინდა. აა, ისურხეთი არ გვინდა. აუ, პროსტა რას ვიღებ გიო? გაოცდები. იტყვი იკუში. ეს საიდან მოიყვანე, ჩემო ძმაო? ახი, მანიაკი მყავს იმენა, მეგობრებო. ეს რა მხელა რაღაცაა მართლაც. აუ, ეს ინსურგენტი თარის, ეს ნაგი ნახე. გიორგი. ინსურგენტი, ვაიმე ბიჭო. და დახტი. ой та ერთ წამი ჩეკპოინტს გავცდი და მომიწვი ეს უნდა მოგიგო აუ არა და ესაც მაგრათი დგავს გიო რო იცოდე ვაიმე რა გზებია ეს ბიჭო გაარტყა იმენა ჩანგ დამელოდე გიორგი ახლა არბალა და უბრალოდ ჯერ დენო გამა. ა, მომეთხო, ახლა გამახსენდა ბიჭო. აგრესიული პიროვნება ვარ.
아그레시브리 말이야. 아그레시브리 말이야. 아그레시브리 말이야. 아그레시브리 말이야. 아그레시브리 말이야. 아그레시브리 말이야. 아그레시브리 Orkro Giani, Ravi, Nahutan. Auriani, Shane to Dunu for Dumtobe, Malad. Malad did. I'm sorry. Ich bin ein Gishi jetzt mal. Ich hätte gesehen. Dann mal gerade das. Dann mal gerade ich lade ich ja keda hara mal wieder man kann das. Azariara. Gior, grüß dich mit Raum, Martha. Ra, ich suche dich um Dame go. Ay. Schichte, rasch ist man kann das bitte. Aber wenn man dann eine Fortnite go demo. Ja, Kalia, heute das. Ara. Ara, war wie ich da, ich habe mir auch so gedacht. Camla kalbe. Çak et suya bir giyor. Vav. Kanka nasıl da zorayım öyle şey. Mator. Hatsinle bir düzeni ya. Ara nayı at. Nugeşin ya. Hala bir de kuç olma karşıya kamçın o giyor. Daş çiz bir çoğu çeman kanas. Ara ara megovrebo insurheti susqadoni ara. Ara motoc ara ekhla tla. Egeti agresiuli ts ara var ekhla. Ato ar mida. Ari khel mavagebi ta gan. Batish mati unda meo, ara ar mida. Batis agebas. Batish mati ragaz. Akhshevida bijo. Da ekhla mas tu gonio mit dune futa, zmego zants teba megovrebo. Ne var izan Steva? Oo, bicho, bitom, mellas gandara ve bu. Aki, bazar yer az ha. Dunu fuvart, bicho. Ay yara, şey mi oldu? Biti! Checkpoint kaptı, şeni! Av, garro çera, bicho, ra. Daha mego insurgente, mego prepo, ra. Che mira sad. Ara zaman insurgenti aqui. Magari insurgenti zato. Martla magari iqo. Moklet megobrebo dgesmetan dagemshitobot. Tu mogetsonebat da like-et da komentaret da surmal dagebudebi streamebit pirdebit megobrebo. Aba tkenits. Ciao ciao. Aqonde.